Чему профессия молчала закрыта? Разгромачнее. Мы чем профессии сгарешит, чтобы сайту плетарву мидгенне. Бавшу битан кадат вадилим кондаташ. Мы арчеван чаргами кетебия. Рватли сюда выродишат пирот мухту кинуши, дем шемдик. Арчеван пикрия. Михаила Дамсан, мистерс. Динда, опьют. Вот каде нас замут, генада. Тугинда. Не да маму. Ай, надели ваш клавиш. Ай, тхерма таубам. Через аристы, сваташорис. Да, шесанишнави, чричина, абезара, майяцлецели. Эс шесанишнави, рогур гитхрати. Цитрове сарари, че улебриви ра. Мы си ход залием рава перовали адамьяни, псахиоби, да амитоми ору, маз рагаца гансакутребули, сигарули конда, маголебулис. Лейла, ико ара че улебриви адамьяни, мертирам шемилия откару, Лейлас, зе диди, ином сахиоби кали арависарец кино საქართველოს არქოლია 30-მდე როლი აბსოლუტურად ყველა როლი მის განსხვავებული ეს როცა საქართველოს ესეთი დიდი სულიერი ძრებია ოდესაც მოსწრენი გახდით საქართველოს თავისუფლებისა ჩემთვის ყველაზე ძვირფასი გახდა მაია წნეთელი გოსი ახალი ახალი გასული იყო ტრიჩინა და დიდი პოპულარობა ჰქონდა ყველა მღერო და აბადელიდელი დელა აბადელიდელი და მინახეს თუ არა მე გვიმღერეთ გვიმღერეთ აბადელიდელი აბადელიდელი და მაგარებელი იძლის უბრალოდ მე არ მღერი ვარ როგორ არ მღერი ხარ გვიმღერეთ აბადელიდელი აბადელი მე უბრალოდ მედიკო უნდა მიშველა შენ იმღერე მე პირს გავაკეთე როგორც კი მედიკო დადგა ჩემს უკან და მოდი ახლა ვიმღეროთ დავაი арамхолод киносамყაროსთვის кинопрофессионалებისთვის არამედ თვითეული ჩვენგანისთვის დიდი დანაკლისი არის არსებობენ ადამიანები რომლებიც სიცოცხლეშივე ახერხებენ რომ ლეგენდები გახდნენ და მართლაც ვფიქრობ ქალბატონი ლეილა სწორედ ერთ-ერთი მათგანი არის ქალბატონი ლეილა ვაჩიდე იყო უდიდესი მსახიობი კინოში რა თქმა უნდა მან უდიდესი როლი შეასრულა საქართველოს კინოს განვითარებაში. მე ძალიან ვწუხარ, რომ ქართულ კინოს დააქტა ლეილა ბაშიც. ძალიან საინტერესო პიროვნება იყო და მე მინდა თქვენთან ერთად მიუსამძლო საქართველოს ეს ამბავი. ლეილა აბაშიძე თავისი ანდერძის თანახმად რომელიც დაიტოვა დაკრძალულ იქნა ქალბატონ მარიამის გვერდით, დედამისის გვერდით, ეს მისი სურვილი იყო.